ყველაფერი მის ფონზე, რაც ჩვენ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, წინაურდება მეცნიერება, ზოგადად ფილოსოფია, აზროვნება. აი ყველას ვერ შევეხებით, მაგრამ ეფრემ მცირე გვინდა განსაკუთრებით გამოვყოთ. ეფრემ მცირე ქართულად თარგმნა იოანე დამასკელის ძალიან ცნობილი თხზულება ცოდნის წყარო. ეხლა თავისთავად იოანე დამასკელის ეს თხზულება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მის მნიშვნელობას რა ზრდის იცით, რომ იოანე დამასკელი ანტიკური ფილოსოფიის მიმდევარი ვერაფრით ვერ იქნება ქრისტიანი ბერია, მაგრამ ანტიკური ფილოსოფიის თაყვანისმცემელია შეგვიძლია ეს ვთქვათ. ანუ მის ნაწარმოებებში ჩანს ანტიკური ფილოსოფიის და კერძოდ არისტოტელეს გავლენა. ანუ როდესაც ესეთი სახის ნაწარმოებები ითარგმნება, ეს ნიშნავს, რომ მსგავსი მიდრეკილება, მსგავსი ფილოსოფია საქართველოშიც მკვიდრდება. სხვათა შორის თარგმნიდნენ ბევრს, მაგრამ არა ყველას. თარგმნიდნენ შერჩევით ქრისტიანულ ფილოსოფიურ თხზულებებს და ზუსტად ისეც, რომელიც უფრო ნაკლები იყო სქოლასტიკური, უფრო ნაკლები იყო ძალიან ღრმა ორთოდოქსალური, უფრო მეტად ფილოსოფიური, ქრისტიანული ფილოსოფია ჩანდა იქ, აზროვნება ჩანდა და მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება იყო ის, რაც უკვე გითხარით, თუმცა ეს მიმართულება უფრო ადრიდანვე იყო ჩვენთვის ცნობილი და ერთ-ერთი ასეთი არგუმენტად ჩვენ მოვყავს რომ ანტიკური ფილოსოფია ქართული აზროვნებისათვის თავიდანვე ცნობილი იყო პეტრე იბერი და მისი შემოქმედება. მან ჯერ კიდევ მე-5 საუკუნეში შექმნა ნაშრომები, რომლებშიც ქრისტიანული ცოდნა დაუკავშირა ანტიკურობას, უბრალოდ ანტიკურობა დაუკავშირა ქრისტიანობას. ძალიან დიდი თემაა და მოკლედ უნდა ვთქვათ, რომ ამ დროის ქრისტიანობა ყოველთვის ტოლერანტული ვერ არის ანტიკურობის მიმართ. მასში ხედავს წარმართულ აზროვნებას, არა ფილოსოფიურ სიბრძნეს, არამედ წარმართობას. ანუ აღიქვამს პლატონს, აღიქვამს არისტოტელეს, სხვა ფილოსოფოსებს, როგორც წარმართ მოაზროვნეებს და მათი ნაშრომები არამც თუ ითარგმნება, არამც თუ ვრცელდება, არამედ ნადგურდება კიდეც. იყო იშვიათი გამონაკლისიც და ერთ-ერთი აი ამ გამონაკლისის ერთ-ერთი ფუძემდებელი სწორედ ქართველი ფილოსოფოსი პეტრე იბერია, რომელიც გარკვეულწილად საფუძველს უდევს ნეოპლატონიზმს, ანუ მოძღვრებას ქრისტიანულ ფილოსოფიურს, სადაც პლატონიზმი, ანუ ანტიკური ფილოსოფია, ანტიკური აზრი არის არა უარყოფილი, არა დავიწყებული, არა გადაგდებული, განადგურებული, არამედ ხდება მისი წინ წამოწევა, მისი შერწყმა ქრისტიანულ მოძღვრებასთან. ამით რა თქმა უნდა მდიდრდება ქრისტიანული ფილოსოფიაც და ამით დავიწყებას არ ეძლევა ანტიკური სიბრძნე. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეფრემ მცირემ ასევე თარგმნა პეტრე იბერის, რომელიც ფსევდო დიონისე არეოპაგელის სახელით იყო ცნობილი თხზულებები და ამ თარგმანების წყალობით, რა თქმა უნდა, ეს იდეები საქართველოშიც მკვიდრდებოდა და ქართულ აზროვნებაზე, ქართულ ფილოსოფიაზე ახდენდა განსაზღვრელ გავლენას. აი ზუსტად ამ გავლენის და ასეთი აზრობრივი მიმართულებების, ასეთი ფილოსოფიის გავლენა მკვეთრად იკითხება, რა თქმა უნდა, ქართული კულტურის მთავარ და სწორუპოვარ ძეგლში, ეს არის შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი. სხვა შემთხვევაში ალბათ ძალიან ძნელი იქნება ახსნათ ვეფხისტყაოსნის ფენომენი. ის რა თქმა უნდა ქრისტიანულ წიაღში იშვა, თუმცა მასში იგრძნობა ის, რაცაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ანუ იგრძნობა ტოლერანტიზმი ძველისადმი, ანტიკურისადმი, იგრძნობა ტოლერანტიზმი და მიმღეობა იმისა, რაც არაქრისტიანულ, თქვათ, მუსულმანურ აღმოსავლურ კულტურებს და ფილოსოფიას ეხება. სამწუხაროდ არ შეგვიძლია ვიყოთ ვეფხისტყაოსნის ამ ხრივ შემფასებლები, ეს სხვა თემაა, დიდი თემაა.
უნდა გითხრათ, რომ აი ყველაფერმა თავის სწორედ ალბათ ყველაზე რელიეფურად სწორედ ვეფხისტყაოსანში მოიყარა. გარდა ვეფხისტყაოსნისა, მე-12-13 საუკუნეებში იქნება საერო მწერლობის სხვა ძეგლებიც. ეს არის მოსე ხონელის, ამირან დარეჯანიანის, შახრუხაძის თამარიანი, ივანე შავთელის აბდულმესია. ასევე მეცნიერების განვითარება გამოვლინდა ისტორიული მწერლობის განვითარებაშიც. დავითის უცნობი ისტორიკოსის თხზულება ცხოვრება მეფე დავითისა ეს ალბათ არის ქართულ ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული საისტორიო ძეგლი თავისი ავტორისეული ანუ უცნობი ისტორიკოსის კვლევის მეთოდებით მისი მოსაზრებებით თვალსაზრისებით მისგან დავითის მეფობის შეფასებით და ასე შემდეგ. სხვა ამბავია კიდევ რომ ეს თხზულება არის ლიტერატურული ძეგლიც კი, ასეთაც შეიძლება ჩაითვალოს, იმდენად გამართული სტილია, იმდენად დახვეწილია თხრობის სტილი. ასევე იქნება თამარის მეფობის ამსახველი ნაწარმოებები. ერთი არის უცნობი ისტორიკოსის ისტორიანი და აზმანი შარავანდეთთანი, მეორე გახლავთ ბასილი ეზოს-მოძღვრის თხზულება და ორივე თხზულება ერთიანობაში ყოველ შემთხვევაში ნათელ წარმოდგენას გვიქმნის თამარის ეპოქაზე. ცოტა მოგვიანებით, თუმცა რატომ მოგვიანებით მე-13 საუკუნის დასაწყისია ისიც ლაშა გიორგის უცნობი მემატიანის თხზულებაც იწერება, სადაც ლაშა გიორგის მეფობაა ასახული. ასევე წინაურდება ხუროთმოძღვრება. აქ მხოლოდ უნდა ჩამოვთვალოთ, იმიტომ რომ ამ არქიტექტურული სტილის აღწერა, ძეგლების დახასიათება ჩვენ შესაძლებლობასაც სცილდება და ჩვენი ლექციის ფორმატსაც დროშიც ვერ ჩავეტევით. უბრალოდ მე-11 საუკუნიდან იცით რომ როგორი აღშენებლობითი საქმიანობაა საქართველოში გაჩაღებული. ბაგრატის ტაძარი, სვეტიცხოველი, ალავერდი, სამთავისი, ბედია, იკორწმინდა, საფარა, ატენი, შიომღვიმე, გელათი, იყალთო, ბეთანია, ყინწრისი ეს რა თქმა უნდა ძალიან არასრული ჩამონათვალია იმ მონასტრებისა, იმ ეკლესიებისა, რომელიც ამ პერიოდში აიგო. ეს არის ხუროთმოძღვრების უმშვენიერესი ძეგლი კლდეში ნაკვეთი ქალაქი ვარძია. ეს არის ვაჰანის ქვაბები, იგივე ვანის ქვაბები. შემორჩენილია გეგუთის სასახლის ნანგრევები ქუთაისთან სამეფო სასახლისა. ასევე ყურადღება ექცეოდა ციხესიმაგრეების მშენებლობას. ასეთი დიდი გრანდიოზული ციხესიმაგრეებია ხერთვისის, აწყურის, თვითონ ციხე ქალაქით მოვიდა ასე შემდეგ. სხვა საუბრის თემაა ხიდების მშენებლობა, არ ვიცით და ძალიან ბევრი ხიდია შემორჩენილი, რომელიც თითქმის ყველა თამარის ხიდის სახელითაა ცნობილი. ალბათ ყველა ეს ხიდი თამარის დროს უშუალოდ არ აიგო, მაგრამ თავისთავად რატომ ქვია ამ ხიდებს თამარის ხიდი? იმიტომ რომ ხალხის მახსოვრობაში თამარის ეპოქა არის სწორედ გზების, ხიდების მასშტაბური მშენებლობების ეპოქა. ისევე როგორც თამარის ეპოქას უკავშირდება იორისა და ალაზნის სარწყავი არხების გაყვანა და ასე შემდეგ. ანუ კულტურული განვითარება არ ეხება მის ერთ ან რამდენიმე სფეროს დარგს, არამედ ის კომპლექსურ ხასიათს ატარებს და ყველა სფეროში ვლინდება. პრინციპში ბევრი ფოტოს წარმოდგენა შეგვეძლო, ვარძია და ხერთვისი აქვს წარმოდგენილი. წინაურდება ხელოვნებაც, რამდენიმე მიმართულებით. ეს ერთი არის კედლის მხატვრობა, ფრესკული მხატვრობა. მეორე ეს არის თვითონ ორნამენტები და მინიატურები, რომლითაც რთავენ ხელნაწერ წიგნებს. ყდები, რომელშიც სვამენ ამ ხელნაწერ წიგნებს, რომელიც ცალკე საუბრის თემა, როგორც ხელოვნების ნიმუშები. ეს არის ოქრომჭედლობა, რომლის ორი სახელოვანი წარმომადგენელი ნამდვილად ვიცით ჩვენ და შეგვიძლია დავასახელოთ ბექა და ბეშქენ ოპიზარები. და ეს არის ალბათ ეპოქის ხელოვნების ნიმუში ხახულის ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ალბათ სწორუპოვარი ხელოვნების ნიმუშია იმ ეპოქისა. აი ეს ძალიან მოკლედ მართლაც მშრალ მიმოხილვასავით რომ გამოგვივიდა ერთ ლექციაში რომ ძლივს ჩავატიეთ თემა
ქართული კულტურა და მანამდე მართლობის სისტემა გავეცანით მე-13-13 საუკუნეებში. და თუ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მართლაც დიდია ეს ხანა დავითისი და თამარისი, დიდია არა მარტო გამარჯვებებით და იმ პოლიტიკური წარმატებებით, რაზეც ჩვენ წინა ორ ლექციაში ვისაუბრეთ, არამედ პირველ რიგში სწორედ კულტურის ასეთი დაწინაურებაში ვლინდება ის სიდიადე და ამ ეპოქისა, რასაც ითაც დავიწყეთ, იმით დავამთავრებთ, ეს არის ქართული კულტურის ოქროს ხანა.